გავაგრძელოთ ესე იგი, ეს მოვაგვარეთ, ანუ როგორ ჩავწეროთ, ასე ვთქვათ, ნოლიანი, რომ ყველა ეს ველი გადავიყვანეთ აქედან ტექსტურზე, ეს ვნახეთ და ნოლიანს დაიმახსოვრებს. ასევე ტექსტის შეზღუდვა ვნახეთ ჩვენ, რომ მაგალითად დეიტადან დეიტა ველი დეიტიშენში გადავდივართ და აქედან ვირჩევთ, ესე იგი, ტექსტ ლენგს და აქ შემდეგ ვირჩევ equal to და 11-ს ვირჩევთ, იმიტომ რომ 11 სიმბოლო ჩავწეროთ ზუსტად. და ახლა გვეუბნებიან, რომ ასაკი უნდა, ესე იგი, უნდა ესე 0-დან 20-ის თუ 50-ის ჩათვლით უნდა იყოს. აქ ჩამოსაშლელ სიაზე გვეუბნებიან. მოდი ეგ გავაკეთოთ და მე რა თქმა უნდა ასე იგი, აი, ასაკში მაქენ მამრობით და მდედრობით ჩამოსაშლელი სია გააკეთეთო. ეხლა აქ არ არის ჩამოსაშლელი სია, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ამის გაკეთება როგორ ხდება, გახსოვთ? აბა, ჩამოსაშლელ სიას როგორ ვაკეთებდით? თუ გაიხსენებთ, არო მე რო ჩამოვშალო აქ და ავირჩიო მდედრობითი მინდა თუ მამრობითი. ეგ არ მახსოვს. ესეც აი data validation-იდან არის. და გაგახსენებთ მაგასაც, ანუ ნახე. ესე იგი, აქ არის data validation და მე მჭირდება აი აქ სია list. და რა მჭირდება, რომ იყოს, ესე იგი, მოდი მე ამას ჯერ გავასწობ თავებ. ესე იგი, home-ში აი აქ clear contents და ჩამოსაშლელი მჭირდება. ესე იგი, data-დან გადავდივარ data validation-ში და აქ უნდა ავირჩიო სია. და სიაში უნდა ეწეროს ორი ვარიანტი, ესე იგი, მამრობითი там дедробит. А ეს. ოკეი. აი ნახეთ. ამრობითი, დედრობითი. აი, წყალები არ უნდა, მოდი გავასწობ თავებ, ჯობია. ანუ იყოს თუნდაც არ აღნიშნულა. მოდი ჩამოვწიოთ ყველა მთელი მასე და ავირჩიოთ ყველგან იქნება ჩამოსაშლელი ან დედრობითი ან აქეთ. და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ჩამოსაშლელი სია, შეიძლება გავაკეთოთ აქედან. ანუ რა, data validation-დან ავირჩიეთ აი აქ ჩამოსაშლელი სია. ну მოდი. მაინც არ ჩანს ნორმალურად. თვითონ გავუკეთებს ეს ბრჭყალებს. ოკეი. კი ბატონო, აქედან ავირჩიოთ. აი ეს ჩამოსაშლელი სია გვაქვს, აი ეს. კი ბატონო, ეხლა. აი ეს. აღარ გვექნება ეს ჭალები. საწარმო დავაჭიროთ ყველგან გვაქვს უკვე ჩამოსაშლელი სია. კი ბატონო. მოდი მეორე რა არის? ა სხვა იმიდან შემოვტანილიო შიტიდან, ო აქ არის, ანუ შეგიძლია აქაც ჩაასწორვეს, ან შეგიძლია სხვა ფურცელზე დაწეროთ ცალკე. აი მაგალითად ეხლა მოდი აქეთ ვნახოთ. აი აქ შეიძლება ეწეროს დედრობითი და მამრობითი, ნახე. გეუნებიან ეს სხვა შიტიდან, ხო? აი მოდი აქ ეხლა გავასუფთავოთ აი ეს. ესეც შეიძლება, ანუ წინა ვერსიებს არ ქონდა ეს დამატებული, მაგრამ რავი, რამდენად გამოგვადგება სიტყვაზე სხვა ფურცლიდან შემოტანა, აი მაგალითად უდრის. ესე იგი, data validation. ესე იგი, როგორც ვთქვით, სია და აი აქ გვინდა რა. გადავიდეთ აი აქ. და აი აქედან შემოვიტანოთ აი ეს, მდედრობით და მომრობით. ოკეი. ჩამოვშალეთ, იგივე ვარიანტი გვაქვს აქაც. აი აბსოლუტურად იგივე ვარიანტი მივიღეთ.
ანუ სხვა ფურცლიდან შემოვიტანით მოკლედ. აი ეს ყველაფერი. შემდეგ ნახოთ რა ამოცანა არის. ანუ პირადი ნომერი გავარკვიეთ, ეს ჩამოსაშლელი მენიუ გავარკვიეთ. ასეც იგივეა. ხო, აქ მეტი სხვა ისეთი არაფერი არ არის. მოდი გადავიდეთ ახლა სხვა იმაზე, გამოცანაზე. იგივე ეს არის, რა ქვია, უბრალოდ სხვადასხვა ამოცანებია განხილული. ახლა ჩვენ გვეუბნებიან. ამ ნახეთ, გავარკვიეთ პირადი ნომრის და 11 ნიშნად ციფრის ჩაწერა. გავარკვიეთ, ესე იგი, ჩამოსაშლელი მენიუს გაკეთება. და ახლა ჩვენ გვეუბნებიან. ესე რეგისტრაციის თარიღის მითითებაო, რომელიღაც აი ამ წლიდან დღემდეო. ახლა როგორ უნდა მიუთითოთ აი აქ რეგისტრაციის თარიღი? მოდი ამასაც წავშლი. Contents. და ესე იგი, გვინდა ესეთი რაღაცა. გვეუბნებიან, რომ ორი, ესე იგი, აი ამ 01.01.2017-დან დღემდე უნდა იმოქნათ. სხვა თარიღი არ უნდა შევიდეს. ანუ 2015 წლის ან 16 წლის რომელიღაცა თარიღი არ უნდა შევიდეს. მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ისე უნდა შევიდეთ აი ამ data-დან, data validation-ში. აი აქ ნავირჩიოთ data. და ესე იგი, რას გვეუბნებიან, რომ 01 01 2017-დან დღემდე როგორ შეიძლება დავწეროთ? ანუ მე მაგალითად დღევანდელ დღემდეც შეიძლება იმუშაოს, ამან ხვალინდელ დღემდეც და ასე შემდეგ. აქ არის ესეთი ფორმულა, ესეთი რაღაცა data ჭალებში. აი ცუთი რამე შეცდომა. ხო, არ არის. ა დათ. ა უნდა იყოს აქ. ასეულად გაწერეთ. შემას რატომ აძლევს შეცდომას? კაი, ნახეთ, ცალკე გაჩვენებთ. ანუ ნახე, უდრის data. ნახე, ეს გვიწერს ახლა ჩვენ. მოდი გამოვიძახოთ ფორმულა, ნახე ამას რა აქვს, შეხედეთ. წელი, ესე იგი, 2021. მაგალითად 03 არ არის? ანუ თვე და დღეს არის პირველი. ეხლა ეს ჯერ ერთი აქ არ ჩაეტია. აი მაგიტომაც და აი ნახე 03 01, ესე იგი. აი ეს უნდა გავაკეთოთ. ან დიდი ასოებით ხომ უნდა გამეკეთებინა? მოიცავ, ნახოთ. ესე იგი, ანუ ფორმულა არის, ეს ახლა მაგალითად ეს ფაილი ხვალ რო გახსნა, 0, ისა 02 ეწერება, 03, 04 და ასე შემდეგ ავტომატურ რეჟიმში იმუშავებს აი ეს. ანუ ფორმულა არის ესეთი, უდრის data, სადაც მიუთითებთ მოკლედ აქ გამოსულ ველებში, აი თვითონაც გიწერია წელი, თვე და დღე. ანუ აქაც შეიძლება ეს გააკეთო, ნახე, ხელით გაწერო. ესე იგი, ოთხ ხელით გავწეროთ აბა 2 21. მერე აბა მძიმე გავაკეთოთ. ხო, თვე 03 და მძიმე და პირველი. Enter-ზე დაწკაპუნებით მივიღებთ იგივე თარიღს. ანუ ხელითაც შემიძლია შევიყვანო და აქედანაც ისიც გამოვიძახო ის გრაფიკული გამოსახულება წახან რაც იყო. ეხლა მოდი აქ დავწეროთ. Data validation-იდან, ესე იგი, აქ მინდა მე data ვიღო, ესე იგი, დღესაც აქ მინდა data. ა ან ის არ აქვს შორის, აი ექვს ამოცადე between შორის, ხო, რა თქმა უნდა, აქ იყო ესე იგი 01 01, შეიძლება ამის პრობლემა იყო იქ. 2021 შეიძლება ამის პრობლემა იყო უდრის. მოდი კარგად წავიკითხო თუ რამე შეცდომას გვაძლევს. აი აქ უნდა, აქ არის, მე მგონი, აბა მოდი აქ როგორ მომცა თარიღი დახრილი ხაზებით. ესე იგი 01 დახრილი ხაზი 01 20. დიდი ასოებით ჩააწერეთ. ხო, ეხლა მაგას ნახავ, ერთ-ერთი ორ ტაიპ.
აი აქ მაძლევში ესთან. კი ბატონო, ერთ სამით. 2017 უნდა მანდ 2017. აა, კი ბატონო, 17 პრინციპში აქ არ არის შეცდომა. აი აბა აქ ნახოთ რა შეცდომას მაძლევს. ან საინტერესო ერთი წამით. ერთი წამით. არა, ყველა ვარიანტში ესე უნდა იყოს ეს მითითებული უბრალოდ. აი ხა რატო არ შედის საინტერესოა. რომ აი აქ მე შემიძლია ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთო, ნახე. აა თუ ესეთი რაღაცა არ არის, აქ შემიძლია ესეთი რამე გავაკეთო. მოდი აქ შევასწორებ ახლა ამას მე, ნახე. აა დღემდე ხო არის ეს თარიღი? მე შემიძლია დავაკოპირო ახლა, შეხედეთ. აი აქ კოპირება გავუკეთო ახლა ამას, აი კოპირება გავუკეთო. შევიდე მე აქედან. ავირჩიო აი აქ ეს date between, აქ ჩავწერო დღევანდელი ესა. ხო, აი მიუთითო ესე და აქ ჩავწერო რა. ოღონდ აქ ეს არ გამოდგება, აქ უნდა იყოს რა. 01 01 2017 და აქ დღევანდელი თარიღია დაკოპირებული. კი ბატონო, აი. ეხლა რომ მიუთითო მაგალითად მე 0 მაგალითად 1 0 1 მაგალითად 2018 წაიღებს, მაგრამ ნახე 0 1 2016 რომ კი მიუთითო ბატონო, ხოლმე. 0 1 2016. ხო, ეხლა ნახე, მოდი ჯერ ერორების ის ამოვაგდოთ. ნახე, აქო ჩვენ ეს გავაკეთეთ მაგალითად. ეს მითითებული. ეხლა მოდი ერორების ის ამოვაგდოთ, შეტყობინება. მოცა ქართულზე გადავიდეთ და აქ იქნება ესე იგი შეტყობინება. პარო შეიყვანეთ თარიღი 2017-დან დღემდე. თვითონ ერორებიც უბრალოდ შეცდომა დავწეროთ. შეცდომა. აი, სადაც არ, ახლა ნახე, მოდი გავავრცელოთ ეს ყველა უჯრაზე, აი გადატარებით. გავავრცელოთ ყველა უჯრაზე, სადაც არ უნდა იყოს, აი ნახეთ შეტყობინებას აგდეს ყველას. უბრალოდ კონტენტი გავუსუფთავოთ ახლა ამას, რომ ახალი თარიღი შეიძლება შეიყვანო. ა ფორმატი არა. ფორმატი კი არა, კონტენტი. ხო, რიცხვები კი არ გვიანი, სადაც არ უნდა შეიყვანოთ ახლა ყველგან. ახლა მაგალითად კონტროლით რო დავაწვე ახლა ამას მე წამოვიღო. ერთი და იგივე თარიღია, ხო? ნახე, მაშინ კონტროლის გარეშე წამოვიღო, შეიცვლება, ნახე. ამ შემთხვევაში შეიცვლება დღეები. მაგრამ შეხედეთ, ჩვენ ვიცით ესეთი ვარიანტი. რომ აი აქ მაგალითად დღეები, ხო, შეიცვალა. მოდი დღეები გავყინოთ. აბა როგორ გამოვა F4-ით? ერთ წამით. არა, იცი რატო? მე რას ვამბობდი ახლა მაგალითად. კაიზეგი 01 01 მაგალითად 2020 დღეს, ხო, თავისთავად შევა, მაგრამ 01 01
2015 მაგალითად. ესე თუ ამოვაგდო შეცდომა. მოდი გადავხედოთ ახლა რა შეცდომას ვშვებთ აი აქ ჩვენ. Start date-ი აგერ მითითებული გვაქვს 2017. End date-ი მითითებული გვაქვს. მაგრამ იცი რა არის? ეს end date-ი მაშინ უნდა გავყინოთ. ნახე, end date-ი წავშალოთ ახლა აი აქ. და აი აქ მივთვით, რომ უნდა გავყინოთ. F4 იმას ნიშნავს, რომ აი ამის ქვევით არ უნდა. ეხლა ვნახოთ აბა. გადავატაროთ ახლა აი ეს აქ. აი პირველი თარიღიდან დავიწყოთ. აი ეს არის. და აი აქ გავყინოთ. ოკეი. ეხლა მე თუ აქ შევიყვან 15-ს. წესით უნდა ამოვაგდოს შეცდომა, აი, არ გააგდებ შეცდომას. ანუ ბოლო თარიღი არ ქონდა ჩვენ ნორმალურად მითითებული, ანუ გაყინვით არ ქონდა. იმიტომ რომ ეს ბოლო თარიღი აქ 0-ზე ჩამოდიოდა და ენდი, ნახე, ჩვენ ეს გაყინვის მნიშვნელობა ხო შევისწავლეთ. ჩვენ ესე რო გადავატარეთ ეს წამოვიდა ცარიელი თარიღი და ცარიელი უჯრები დახვდა, ანუ end time-ი ვერ გაიგო რა იყო. ამიტომ start time-ს რო ვეუბნებით ჩვენ 2018-დან ან 17-დან end time-ი არ იცის. ამიტომ გაყინვის საშუალებით ეს რო გავყინეთ, სულ end time-ი ან დასასრული სულ ეს არის. ამიტომ რომელიც არ უნდა შეიყვან ახლა 16 და ასე შემდეგ, ყოველთვის მოგცემს შეცდომას. აი გიყო ჩვენი ის, ახლა რა შეიყვანო აქ 19 წავა ჩვეულებრივ, იმიტომ რომ end time-ი 21-ია დღემდე. 22-ც რო შეიყვანო ახლა აი აქ, აი ნახე. 22-ც მოგცემ შეცდომას. იმიტომ რომ დღემდე არა უკვე ის არის, რა ქვია. აი ეს ნიშნე ამას დაუკვირდით, ასე ვთქვათ. ამ end time-ის მითითებას. აი აქ ახლა კიდე ერთხელ აღვიშვა 16 რო შევიყვანო. 17-ში შევა, რა თქმა უნდა, 16 რო შევიყვანო, ამოვაგდებ შეცდომას. კი ბატონო. მე მგონი ეს გავიგეთ, რაზეც არის საუბარი. აი, ამაზე ვამახვილებ ყურადღებას რა. მე რო აი აქ შევიყვანე ეს რიცხვი, დღევანდელი რიცხვი. თუ არ გავყინავ ამას, გაყინვის მნიშვნელობა ჩვენ ვიცით წინა გაკვეთილებიდან. ქვემოთ რო გადმოვატარებთ ფორმულას, ეს გადმოივლის აი ამ ცარიელ უჯრებს აი და ცარიელ უჯრები ნოლებია და 0 არ იცის რა არის. ანუ ეს ნახე ახლა ეს რო გავავრცელო მე აქ ყველა უჯრაზე. მარტო ამ უჯრაზე იმოქმედებს ეს აი 16 რო შევიყვანო, წესით აქ ამომიგდებს შეცდომას. მაგრამ ქვემოთ აი საათს არ უნდა შევიყვანო, აღარ ამომიგდებს შეცდომას, აი ნახე. არა, იმიტომ რომ აქ 0-ები იცის უკვე. აქ არც ერთგან არ ამოაგდებს შეცდომას, ის პირველ უჯრაზეა დაფიქსირებული. ამიტომ ამას მიაქციეთ ყურადღება. ახლა ხელით რატო არ შევიდა ეს data ძალიან გამიკვირდა. ამიტომ სადღაც ჩავწერე და მე ამიქიდან გამომდინარე მიუთითე რომ ეს იყოს ბოლო თარიღი, ოღონდ F4-ზე დაჭერით და აი დოლარის ნიშნები მიეთით აი აქ და აქედან გამომდინარე უკვე ეს რო გავრცელდა ყველა უჯრაზე მუშაობს ეს ფორმულა. ძალიან კარგი. გვაქვს ამასთან დაკავშირებით რამე შეკითხვა? არა. შეკითხვა არაფერი. კი ბატონო. კაი, შემდეგი ამოცანა რა არის აბა? სადაც რეგისტრაციის დროის მითითება ნებისმიერი მნიშვნელობით გარდა დროისა დილის 6 საათიდან საღამოს 6 საათამდე. ესე იგი რეგისტრაცია აი ეს. აი ახლა აქ აგვაქ. ესე იგი დილის 6 საათიდან საღამოს 6 საათამდე. არ უნდა იყოს დილის 6 საათიდან საღამოს 6. ხო, ეს უნდა იყოს გათიშული ეს დრო. ამ პირიქით არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია ჩვენ სწორი შეზღუდვა დავაწესოთ. სტორი შეზღუდვის შედეგად რაც არ უნდა იყოს ესა დრო მაგას არ აქვს მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, აქაც ჩვენ დაგვჭირდება data validation-ი. ნახოთ. ჩამოვშალოთ აი აქ. და აბა რომელს ავირჩევთ აქედან? time
გვაქვს საუბარი, ესე იგი, ჩვენ საუბარი ქონდა უკვე დროზე, ხო? ესეც data validation-დან ვირჩევთ აი აქ. Data. კი არა და. რა Time. გააზიაროთ ეკრანი არჩევით. ეხლავე, ეხლავე. ესე იგი, უკვე ესე იგი მოურჩით იმას, რომ ეს ნახეთ, როგორ უნდა ჩაიწეროს 0-დან დაწყილი ციფრები, მაგალითად ზუსტად 11 და დანარჩენზე შეცდომა მოგვიგდოს. ნახეთ ჩამოსაშლელი სია. ნახეთ თარიღი და უკვე დროზე გადავდივართ. აქაც დროზე გვეუბნებიან, რომ ეხლა აქ სხვა დავალება წერია, მაგრამ ხო გითხრეს ჩვენ, რომ დროზე, ესე იგი 6-დან 6-ამდეო, დილის 6-დან საღამოს 6-ამდეო, ხო? შესაბამისად, აი აქ ეხლა data validation-ში გადავდივართ. ავირჩევთ აი აქ time და საღამოს ესე იგი უნდა ავირჩიოთ დილის 6 საათიდან, ხო? 06 00 00 საღამოს 6 საათი არის 18, ხო? 18 00 00 აი between ამათ შორის start time-ი ეს არის, end time-ი ეს არის. ეხლა აი აქ ეს გავავრცელოთ ყველა იმაზე. და შევხედოთ ახლა აი აქ. მაგალითად ჩავწეროთ 19 0 0. აი შეცდომას გვიგდებს, ხო? ესე იგი 19 უკვე 7 საათი არის, ხო? უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია კიდევ აქაც ახლა აღარ მოვინდომეთ რომ ის ერორების ის გაგვეკეთებინა, ხო? აი აქ. data validation-ში ჩვენ გვინოდა აი აქ ერორები. რომ ესე იგი შეტყობინება. პარომ ესე იგი. ესე იგი 0 6, ну, მოდი მოკლედ ჩავწეროთ 6 საათიდან 18 საათამდე. საათამდე ეს. ანუ აქ ახლა მითითებული იქნება ყველა უჯრაზე და უბრალოდ ესეც გავავრცელოთ ახლა ყველა უჯრაზე მითითება, საათს არ უნდა ჩაატკაპნო ყველგან ასე და ერორები იქნება. 19 და 10 რო წერია მანდ. როგორ? აი ქვემოთ რო წერია 20 21 22 საათი. აქა აქ საწერია ბა 22 საათი. ესა? ზემოთ აი შუაში რიცხვები წერია, ანუ 6-დან. ხო და მოდი ერთ წამით აბა შევხედოთ. ყველაზე არაკორტი. ხო, აი ყველაზე შე კი ბატონო, ეხლავე ეხლავე შევასწოროთ ეგ. აი კი არა. აი აქ data validation-დან. წამით კი ბატონო, მოდი ახლა ყველაზე გავავრცელოთ. ეხლა საინტერესოა. აი ახლა აქ რო შევიყვანოთ მაგალითად ჩვენ აი აქ იყოს მაგალითად 19 შეცდომას გვიგდებს აქ რატო არ არის შეცდომა მაგრამ მაგალითად 21 აქაც გვიგდებს შეცდომას აი ცირარი აქეც ესენი არ უნდა იყოს ამიტომ მოდი მე ახლა გავასუფთა ეფ კონტენტს და აი ამის შემდეგ ნახე კონტენტი აი გამორიცხული ახლა შევიყვანოთ. აი მაგალითად ახლა 19 00 00 00 არ შეიყვანს. ახლა მაგალითად მე მინდა 19-ის კი არა 18 00 00 შევიდა. ანუ ახლიდან რო შეკავს უკვე ჩეულებრივ მუშაობს, რა თქმა უნდა. და ის როგორ იქნება? ანუ 6 საათ დილის 6 საათიდან საღამოს 6 საათამდე რო არ შეიძლება თუ ანუ რა არ ჩავთვალოთ 6 საათს. მაშინ პირიქით ნახე, ნახე. ესე იგი data validation-დან between ნახე, ესე იგი საღამოს 6 საათიდან უნდა დაიწყო მაშინ. საღამოს 6 საათიდან დილის 6 საათამდე უნდა დაუშვა. ესე იგი 18 00-დან პირიქით ადია. დილის 6. ასე არის დაშვებული ზონა. მიხვდი? დაშვებული.
ა სტარტ ტაიმი ნახე. ა ენდ ტაიმი ეს არ იქნება. მაიც ერთ წუთი მაშინ. No between ნახე, არა შორის. ეხა ნახე, ჩვენ სტარტ ტაიმი არასოდეს არ იწყება, არ იქნება საღამო, მიხვდი? არ დაგიშვა ამან. ამიტომ no between. და იგივეს დავტოვებთ. 6 საათი 18 საათი, იმიტომ სტარტ ტაიმი ესენი არ შეიცვლება. ეხლა ნახოთ. ეხა რო შევიყვანო აი აქ მაგალითად 15:00:00 არ დამიშვებს. მაგრამ თუ შევიყვან მაგალითად 20:00:00 დაშვებული იქნება. ანუ პირიქით ესე კეთდება. მიხვდით ხო? შემდეგი ველი აქ არის რეიტინგების სია. გვეუბნებიან რომ რეიტინგები ასე ვთქვათ. ნახეთ, აქ ახლა საუბარია იმაზე, რომ მე როცა აი აქ 100, აი მოდი 100-იც მაგალითად ნახე. 20 წლიდან 20 წლის ქვემოთ არც ერთი არ მიგონი, ხო? თუ 19-ია. Ну, არ აქვს მნიშვნელობა, მოდი 100-ი ახლა საერთოდ შეგთავსი წავშალოთ კონტენტი. ანუ რა უნდა გავითვალისწინოთ აქ მე მაგის თქმა მინდა. აი მაგალითად კონტენტი გავასუფთავოთ და ვეუბნებით, რომ 100-ი მაგალითად თქვათ აი სრულწლოვანიდან ზევით, ხო? 18-დან თქვათ ზევით იყოს, ხო? თქვათ 90 წლამდე სიტყვაზე, ხო? ისევ შევალ აი აქ data-ში, data validation-იდან ავირჩევ მე მაგალითად. ნახეთ, აქ არის ესეთი რაღაცა. Whole number-ი და decimal number-ი. რას ნიშნავს whole number-ი? Whole number-ი ნიშნავს იმას, რომ მთელი რიცხვები უნდა იყოს, მიხვდი? აი 18 ნახევარი წლის არის, ან 20 ნახევარი, ეგრე ხო არა? ფულ ნამბერი. ანუ წილადი რიცხვები არ შევა, მიხვდი? და აქედან მაგალითად აი 18 წლიდან, თქვა ციტყვაზე, აი იყოს 55 წელი. ოკეი. მე აქ მაგალითად 15 წელს არ შემაშვებინებს, ერორს ამომიგდებს. მაგრამ 20 წელს შემაშვებინებს. მაგრამ აი 20 მთელი რაღაცა 5-ს არ გამაკეთებინებს. ოსა წერტილი უნდა იყოს, მე მგონი. ფულ ნამბერი მაგას ნიშნავს, ეხა წერტილი. აი, არ ხედავ, აი არის მაქნა 23.5. კი. აი 24-ზე დაამრგვალა, მიხვდი? არა, 23.3 ისე 23-ზე, ანუ 5-ის ქვევით 23-ზე დაამრგვალა, 5-ის ზევით 23.6-ზე ჩამეწერა, 24-ზე დაამრგვალებდა. მიხვდით? ფულ ნამბერი მაგას ნიშნავს. თანუ ესეც გავავრცელოთ თუნებობთ, აი ესე. ჩაულებრი ჩაეწერება. მაგრამ აი აქ რეიტინგში ახლა ქულების მინიჭება ხო ხდება ხოლმე 7.0 რაღაცა, ხო? აქ უკვე იქნება დეციმალი. მიხვდი? აი მოდი შეგვიძლია კონტენტი გავასუფთავოთ. კონტენტი უკვე დეციმალს მიუთითებ, რომ რეიტინგში მაგალითად აი ახლა მე გადავალ data-ში, data validation და აი აქედან უკვე დეციმალ. მაგალითად რეიტინგი იყოს რაღაცა 5 ქულიდან, მაგალითად თქვა 10 ქულამდე, ხო? ოკეი. მე აი აქ ხა მაგალითად 11-ს არ ჩამაწერინებს, ბუნებრივია, ხო? მაგრამ მე თუ ჩავწერ 9-ს ან 8-ს ჩამაწერინებს, მაგრამ თუ ჩავწერ 8.4 ჩამაწერინებს იმ 8-ს. აქ არ ჩამაწერინა, იმიტომ რომ ჰულ ნამბერი მქონა მითითებული. აი აქ დეციმალი და ჩამაწერინა მთელი რიცხვი. ახლა ორს მოვნიშნავ. და მოდი გავავრცელებ. აი ესე. და ეხლა რა ვიცი, აი ბევრი ვარიანტი არის, აი კიდე ესეთი რაღაცეების რა, ასე ვთქვათ. ანუ ფაქტიურად აი ეს რაც გავიარეთ ეხლა ჩვენ ამაზე. ისმის ეხლა? ისმის ხმა? ხმა. ანუ ეხლა რა თქმა მინდა, შეხედეთ. აქ არის ეხლა ესეთი რაღაცა, რეიტინგის დონე, მაღალი, დაბალი, მაღალი, დაბალი. ეხლა ეს რაღაცის გამოა ამას მითითებული, ხო? ეხლა როგორ გავაკეთოთ? ანუ ესე იგი, მოკლედ, აქ ყველაფერი განვიხილეთ ჩვენ. ყველაფერი განვიხილეთ. უბრალოდ ერთი ეს დაგვრჩა, ეხლა მაგალითად აი რეიტინგის მითითება, ხო? ეხლა მოდი გავასუფთავოთ ეს კონტენტი.
მიკროფონები ცოტა ხან გამორთოთ. გავასუფთავოთ ეს კონტენტი და ახლა ნახე როგორ მივანიჭოთ ეს ყველაფერი. ოღონდ ნახეთ რეიტინგი 0-დან 7 8 ქულამდე იწება. ამიტომ მოდი მე ახლა რეიტინგი ესეთ რაღაცას გავაკეთებ. აქ ჩავწერ 0-ს. აქ ჩავწერ მაგალითად 1.5 და ამ ორს ესე გავავრცელებ. აი ეს. ეხლა მოდი ესეთ რაღაცას გავაკეთებ. რეიტინგის დონე რა ხან მინდა მე ესე, ხო? ხო, ესე იგი 0 თუ იყო, ეს არის დაბალი, 5 საშუალო. აქ ჩვენ ეხლა გვინდა custom-ი. ანუ აქ არის custom ფორმულა. ანუ ნახეთ. მოდი ჯერ აქ გადავიდეთ. ანუ velocity არის ეგეთი ფორმულა, სანამ მოდი ამ custom-ზე გადავიდოდეთ. velocity ფორმულა არის ეგეთი რაღაცა. და ნახოთ რა არის ეს velocity ფორმულა. უდრის velocity ნახეთ, ესეთი რაღაცა უნდა აკრიბოთ. velocity. და რასაკეთებს ახლა ეს velocity ნახოთ. lookup value. ეს არის, ანუ რა? რეიტინგის ქულა, კონკრეტული ქულა, რომელიც უნდა ვეძებოთ table array-ში, რომელ array-ში, მაგალითად, აი ამ ცხრილში. ე ორი ცხრილი, ორი სვეტიანი ცხრილი გვაქვს და უნდა ვეძებოთ რომელში? მეორე სვეტში. აი მეორე სვეტში. აი მეორე წერ აი აქ. და მიახლოებითი ძებნა რა ხან ზუსტი ძებნა არ გამომიტო რომ თელებია, მიახლოებითი ერთ წერ აი აქ. ამ ველუკავს ცალკე განვიხილავთ. ნახე? ეხლა ამან დამიწერა მაღალი. ეხლა მე ეს რო გავავრცელო ქვემოთ, ნახე? ოღონდ უბრალოდ აი აქ გაყინვა დამჭირდებოდა. მოდი თავიდან გავაკეთოთ ეს ყველაფერი და კიდე უფრო კარგად ავხსნათ. ესე იგი არსებობს velocity ფორმულა, მას მე ცალკე აგიხსნით velocity რა არის. ესე იგი უდრის velocity. დაწეხა რომ შეცდომა ჩამოიწერა, ისე რომ აღარ ჩამოიწეროს ეს შეცდომა, ამიტომ უნდა გავყინოთ velocity. ესე იგი lookup value, ანუ ეს value არის, ეს ჩვენია ეს კონკრეტული სვეტი. გინდა ერთად მოვნიშნოთ, მაგრამ ერთ-ერთი როგორც ვიცით ხოლმე, მოვნიშნოთ სათითაოდ. table array. აი ეს table array. სადაც უნდა ვეძებოთ მეორე სვეტი, რომ table array უნდა იყოს გაყინული, თუ არ ვცდები, მე შვიდ, აი მოდი F4-ით გავყინოთ, თუ არა და მე სხვანაირად გავაკეთებთ. უნდა ვეძებოთ აი ამ table array-ში მეორე სვეტი, ანუ ერთი სვეტი ხო ეს არის რიცხვი, მეორე სვეტია ეს და ორი ამს წერთ აი აქ. და მიახლოებითი ძებნა არის, როცა ერთიანს დაწერ აი აქ და ოკეი. შემდეგ გავავრცელებთ, აი მაღალი მაღალი საშუალო დაბალი და შემდეგ დაითვალა ამან და ჩვენ უთხარით რომ ესე იგი თუ აი 0-სა და 5 შორის რაც არის ამ ცხრილში თვითონ მოძებნა ამან. მე ხო არ მიმითითებია თუ ეს ამაზე ნაკლებია if-ში რო ვიცით ხოლმე ჩვენ, თუ ეს ამაზე ნაკლებია ეს დაუწერე, თუ მეტია ეს დაუწერე და ასე შემდეგ. if ხო ვიცით, დაახლოებით იგივე პრინციპია, ოღონდ ამიქიდან თვითონ დაითვალა ამან რომ 0-დან 5-ამდე რაც იყო, აი უბრალოდ 0-ის იმას მიეწერა დაბალი 0-დან 5-ამდე, 5-დან 7.5-ამდე საშუალო და 7.5-დან ზევით მაღალი. აი მაგალითად მართლა წაი 7.9-ს მაღალი დაუწერა, ხედავ? მიხვდით ამას, ხო? თუ გვაქვს რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით. მიხვდიდი ახლა. კაი, მაშინ მე ამ ცხრილს ჩაგიგდებთ ახლა თქვენ. ამ ცხრილს ჩაგიგდებთ. და ასე ვთქვათ, თქვენ თვითონ იმაკენით, რა ქვია, გაყევით ამ ვიდეოს და ეს ანუ ახლა მე აი ნახე მე ესე იგი ასვი ზავიცი აი ამას ახლა წავშლი ყველას, სათითაოდ დავტოვე, ერთ-ერთს დავტოვე, მიხვდით? ან თუნდაც სათით ერთად ჩაგიყრით ამ ყველა დავალებას და მე აი აქ რაც ეწერება დავალების
ასე ვთქვათ, შინაარსი დავალებას მიყევით და გააკეთეთ ის დავალება. კარგი, თუ შეკითხვა ანუ არაფერია. ერთი ან დრო გავაკეთოთ შეიძლება, ხო? კი, უბრალოდ სხვადასხვა დავალებას გახსენით, მაგრამ ერთში გააკეთეთ, რა პრობლემაა. კარგით, მაშინ დაგემშვიდობებით, თუ შეკითხვა არაფერი გაქვთ. ნახვამდის. კარგად, ნახვამდის.